ეგეთ ემოციას მოგიტანს. რასაც ახლა მე ვყიდულობდი მაშინ პირდაპირ ვიტყვი და ექსკლუზივს მოგცემ აგერ, ყველას ეგ გაინტერესებდა რას ვყიდულობდი. GLC 63-ს ვყიდულობდი, რომელიც იყო უდაბლესი გარბენით, ცენტრის მანქანა, ძალიან მაგარი და რამე SUV მინდოდა. და SUV რომ მინდოდა, მეთქი რა ვიყიდო და ეს ძალიან მომწონდა ეს და მეთქი მაგას ვიყიდი თქო. მაგრამ მერე მეპატრონემ აღარ გაყიდა რა, უბრალოდ ეგ იყო. GLC 63, მართლა მაგარი მანქანაა, ძალიან მევასება. და ისეთია რა, SUV-ებში მევასება თორე ახლა. საერთოდ არ არის ჩემი გემოვნების SUV ზოგადად, მაგრამ პროსტა SUV რომ მინდოდა, არასოდეს არ მყოლია და მეთქი მოდი SUV-თ ვიყიდი. მაგ პონტში. ამას ვერ ჯობია. აქედანვე რო ვთქვათ. ან სისულელე ტყუილი. ვერ ჯობი, ჯობნით ვერ ჯობია. უბრალოდ მოვიდა რა დრო რომ დავამთავრო რა, რაღაცა ხო უნდა მორჩეს. ხო, რა თქმა უნდა, დამთავრდა ეს ეტაპი. ასე რომ ერთი 50 კომენტარი მაინც დაიწერა იმაზე რომ რა მანქანა მარტო YouTube-ზე და GLC 63 იყო ახალი, რომელსაც ვყიდულობდი და მე რო აღარ გაყიდა, მარტო ის GLC მომწონს, მე მეტი GLC სხვა არ მომწონს, იმიტომ რომ იმას აქვს ის საჭე, ის სავარძლები, ის ყველაფერი, რომელიც ის და მერე მაგიტო მიმოსქენი რა.